ნუ არიან ადამიანები, რომლებსაც ნამდვილად არ მაქვთ ჩემთვის სიამოვნება და მათთან ურთიერთობა არ არის ჩემთვის აი ხალისიანი, არ არის რაღაცა საინტერესო აღარ არის, კაი ხანია. ხო და უნდა დაანებო თავი, იმიტომ რომ ეს გვნებს შენ. ცუდი შემოდის შენში რაღაცა მუხტი, არასაჭირო. ეგეთ რაღაცებს რომ დაანებო თავი ადამიანებმა. იმიტომ არის რომ ამბობენ რომ მე იმდენი მეგობარი მყავდა და აი ეგეთი ადამიანებს უკვე აღარ მჯერა. ბევრი მეგობარი მყავს, ესე იგი ანუ ვერ ახარ ან ტყუი რა. მე მყავდა ორი მეგობარი. ერთი მყავს ახლა, ერთი აღარ არის, გარდაიცვალა. ხო და ერთი მეგობარი მყავს, მეგობარი რასაც ქვია. და სულაც არ ვთვლი რომ რაღაცა მაკლია. ზოგს ხო აქვს, აი მე ბევრი მეგობარი მყავს, არა, ახლობლები კი არა, ასე ვთქვათ, ძმაკაცები რა, კი ასე, მაგრამ აი მეგობარი, რომელსაც დვალდახუჭილო ვენდობი და ისიც ასევე მენდობა, მყავს ერთ-ერთი ადამიანი. არ არის საჭირო ბევრ ადამიანთან, რა ქვია, რო გაითქვიფო ურთიერთობებში, არ არის საჭირო. არაფერს არ გაძლევს ეს. ნუ თან მე ინტროვერტი ვარ, ანუ არ ვარ ეს რო თუ ვიღაცას არ ვერ დაველაპარაკე, არ დაველაპარაკე, მგონი არ მგონია რომ რაღაცა ცუდად ვარ და რაღაც ეს არ მე კომუნიკაცია არ წყნარად ვარ ჩემთვის. პრობლემას ვერ ხედავთ ამაში. საკუთარი თავი მყოფნის. აუ რა მაგარია რო ვისმენ ეხლა ამას ნეტა იცოდე.